Rad uhebs devenil mosahleobas da romelia is prioritetul isak et habiromalta gadeci rasat sisinuit hoven. Cunma jurnalist ebma tihui se reduce da curtis municipalitatea bida nizulebit gadat gilebuli o jahebis gasa cerimo ismina. Aseve șed sadnin imis garb evas ras gegmave nad kiloprivi cam geobebi mati probleme bismosaguare blat. Cacireba șivart, ra, rotuat, ra, heoba dau carge da, caragawa ketobra. Devenili tachmare baris, ormuza hutilari, da, aris, da, aris, da, aris, egaris. Cuelam a tavidan mogișura, metiera ferit, ehla, virogorari, cuelam, tavisah mesulam uvaros. Uciți halsa, halsa, cacirebulia. Ეს ადამიანები თიღვის ერედვისა და ქურთის მუნიციპალიტეტებიდან დევნილები არიან. ცხოვრებას ისინი დევნილთა ჩასახლებაში აგრძელებენ და საკუთარ გასაჭირზე ღიად საუბრობენ. Ამბობენ, რომ მათ ცხოვრებას არაერთი მოუგვარებელი ინფრასტრუქტურული პრობლემა ამძიმებს, რომლებიც დასახლებებში წლებია აქვთ. Ამორტიზებულია საკანალიზაციო სისტემა, დაზიანებულია სახლების სახურავები, მოსაწესრიგებელია სკვერები და აქვთ საზოგადოებრივი ტრანსპორტის პრობლემაც. Ce scălăm de aici, scălăm de aici, dacă patru, nu s-ar avea. Pensiam, pensiam, de aici, lipsi, rom producții, ce am mac, ce am lipsa, ce duc, pe gari. Merei se va avea fix, ce am bare. Spali, guac, zapusi tot a guicis. Guicis ramba, și roi. Ara guac, s-ar scăvi, da, ai patara bahcea, ragața, un amorțo. Es canalizit, ce am bare, litoale, bis sahliro, ce nu-i tolule, bis sahliro, da. Ici e de vara, e sragacevi, cum m-am dat în conia, sragacevi, rolica, vedem, vedem, dau viuar, taca, vedem, tima, sau dau zahem, tome, modia, nasu, ta, vedem, a, e, ori cu ea, se visea, dacă șulia grec, coru, dacă aici e de vara, e zoșia, modi, sunt mega. Păi, la zi, didi, ca sa ciri, halga de visea, e sa sus, adioni, aris, magra, mai e seti asfalti. Ce mi-aș fi sus, ai de te sa ci, cu zahla, ca nahat, rugurac, muhlebi, da, glegi, liber. Sam girga, e te, e gisa. Stadioni, pașebiști. Ar trebui să-l harisci. Ადგილობრივები დევნილობის დახმარებითაც უკმაყოფილონი არიან და ამბობენ, რომ 45 ლარით ვერაფერს ვერ ყიდულობენ, რადგან ყველაფერზე ფასები ყოველდღიურად მატულობს. ყოფნით პენსია საკვებზე კომუნალურ? Არა ყოფნით, არა, მაგრამ ვალდებული ვართ, უნდა ვიყოფილოთ, კაჭირებით. Ექიმთან კონსულტაციის თანხები გააქვთ, აი რომ მიხვიდეთ? Ეე, გაღმერთმა დაგაფარ, თუ ავათვია გავხდი. Mașina ce mi-a pensiat amaliz, este poliția la copni, dar am tu, chideva si zic, geama gire. Ara, ai mea magalita, tu vei te da numai max, vida, vida, da, da, rocea vedic, hospital și a cara o, ich tvili și una cea hoide, o tvili și cea sulei, sulei, sa, sa, da, acum mai insu, ara de upa surogit, da, da. Am lebis pulic. Ara, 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 copni, sa, cum. Să vorbim de hotelare, ai perioada. Ara, copni, sa, sa. Arapers pasierac, grehis musavas, arapers pasierac. Am de ce am de ce cavan, patru, patru, ce mai am de amuti. Armodi a home, armodi, ceaba bai, armodi, armodi, cuentan. Ჩვენი რესპონდენტების მიერ ნახსენები პრობლემები ვერ მოხვდა იმ პროექტების ჩამონათვალში, რომლებიც თიღვის, ერედვისა და ქურთის მუნიციპალიტეტებმა 2022 წელს განახორციელეს. Როგორც TV Monitoring სამივე მუნიციპალიტეტში განუცხადეს, 6 მილიონ ლარზე მეტი ბიუჯეტი სრულად აითვისეს და გარკვეული საკითხები გადაჭრეს. Როგორც მუნიციპალიტეტის წარმომადგენლებმა თქვეს, მათ მოსახლეობასთან კომუნიკაცია აქტიურად აქვთ და ბიუჯეტის ფულსაც მათივე საჭიროების მიხედვით ხარჯავენ. Ახალშობილებების დათვლა ამჟამად ჩვენ ოკუპირებული მუნიციპალიტეტი ვართ მოგეხსენებათ და შესაბამისად ვახორციელებთ თვითმმართველობის კოდექსის 64 მუხლის მიხედვით ჩვენ საქმიანობას იმ დევნილი ოჯახებისთვის, რომლებიც 2008 წლის შედეგად არიან ერედვის მუნიციპალიტეტიდან იძულებით გადაადგილებულები. ბიუჯეტი თითქმის სრულად ათვისებული იქნა, განხორციელდა როგორც სოციალური, ისე ინფრასტრუქტურული პროექტები, ამასთანავე იყო განათლების და კულტურის მიმართულებით, ახალგაზრდობის მიმართულებით სხვადასხვა პროექტები დევნილი მოსახლეობისთვის, ახალგაზრდებისთვის და ბავშვებისთვის. ინფრასტრუქტურაში გასული წლების განმავლობაში ვერხების დევნილთა დასახლებას დავეხმარეთ, სახურავები შეუცვალეთ, მოძველებული იყო, ამორტიზირებული სახურავები იყო და
თითქმის სუყელას გაწერილი ქონდა ორ სამ წელზე და ამ ორი სამი წლის განმავლობაში თითქმის ყველა კოტეჯი შეცვალეთ. ასევე დაზიანებული ატაკებს ვაკეთებდით. მუნიციპალიტეტი თავის ბიუჯეტს ყოველთვის გეგმავს მოსახლეობის პრიორიტეტებიდან და საჭიროებებიდან გამომდინარე, ამიტომ ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ ჩვენი ბიუჯეტი მოვარგოთ სოციალურ პროგრამებს ძირითადად. Ჩვენ გვაქვს 10 სოციალური პროგრამა, ასევე გვაქვს რამდენიმე პროექტი, რომელიც ეტაპობრივად მიმდინარეობს, მაგალითად სახურავების შეცვლას ვახორციელებთ, იატაკების შეცვლას, ასევე შელესვით სამუშაოებს და ასე შემდეგ, სხვადასხვა ჩასახლეებში მოთხოვნებიდან გამომდინარე. 2023 წელს თიღვის ერედვისა და ქურთის მუნიციპალიტეტის გამგეობის წარმომადგენლებს კიდევ უფრო მეტი საქმე ექნებათ, რადგან სამივე მუნიციპალიტეტში ბიუჯეტი გაზრდილია და ჯამში 7.100.000 აჭარბებს. Უკვე გადაწყვეტილია, რომ ბიუჯეტის თანხის დიდი ნაწილით მოსახლეობის ინფრასტრუქტურულ და სოციალურ პრობლემებს მოაგვარებენ.